მინდა დავიწყო ეს შეხვედრა, რადგანაც როგორც აქ იყო ნათქვამინე, საფრანგეთში ვარ დაბადებული და დღევანდელი დღე საფრანგეთში არის გლოვის დღე. ვიცი რომ ასევე არის სომხეთში და ასევე არის ამ რეგიონში, საიდანაც წავიდა შარლ აზნაურის მამა მიშა და ამიტომ გთხოვთ რომ ერთი წუთის დუმილი შევინარჩუნოთ. Une minute de silence pour Charles Aznavour. Հարգենք Շարլ Ազնավուրի հիշատակ ասելուտան մի րոպե. და სწორედ იმიტომ რომ დაბადებული ვარ საფრანგეთში, შეიძლება სხვანაირად და უფრო კარგად მესმის, რას ნიშნავს მოქალაქეობა. Եվ հենց դրա համար որ ծնվել եմ Ֆրանսիայում, ավելի լավ եմ գիտակցում եւ հասկանում թե ինչ է նշանակում քաղաքացիական պատասխանատվությունը, քաղաքացի լինելը. ეს ნიშნავს რომ ყველას ერთნაირი უფლება გააჩნია, მიუხედავად იმისი თუ რა რელიგია, რა წარმოშობა, რა კულტურა, რა ენა, თავისი ოჯახური და ადგილობრივი ენა. ამ ყველაფერს არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ ყველა არის თანასწორი მოქალაქე ქვეყნის და მე ამ თანასწორი მოქალაქეების პრეზიდენტი ვიქნები. Մենք բոլորս հանդիսանում ենք հավասարազոր, օրենքի առաջ հավասար քաղաքացիներ, անկախ նրանից թե մենք ինչ ծագում ունենք, ինչ հայացքներ ունենք, ինչ պատկանելություն ունենք, ինչ կրոնական պատկանելություն ունենք, ինչ հայացքներ ունենք եւ այլն. Այսինքն մենք բոլորս պետք է լինենք հավասար օրենքի առաջ. ჩემ ოპონენტებს ეს კარგად არ ესმით ზოგჯერ და მე მეძახიან და ამბობენ რომ კათოლიკე ვარო. არა ვარ კათოლიკე, ვარ მართლმადიანი, მაგრამ ეს რატომღაც გონიათ ლანძღვის სიტყვა. როცა ეს არის პირიქით ყველა უნდა ყველას პატივცემდეთ მიუხედავად ყველასი რელიგიისა. საქართველო იყო ამისთვის ცნობილი, საქართველო არის ტოლერანტობის ქვეყანა და მე ვიქნები ტოლერანტი საქართველოს პრეზიდენტი. Վրաստանը համերաշխել եւ հարգում է բոլոր կրոնները, բոլոր եկեղեցիները եւ բնականաբար այդ սկզբունքից եւ այդ հայացքներից ելնելով ես կլինեմ բոլորի նախագահան, անկախ իրենց կրոնական պատկանելությունից եւ հարգում եմ բոլոր կրոնը, ինչ որ կա մեր երկրում. ეს არის ის ფასეულობა, რომელიც კავკასიაში არის ყველაზე დიდი დროიდან მოსული, რომელიც ჩვენ გაგვანცვალებს ყველა ირგვლივ მყოფ იმპერიებს და რეგიონებს, რომ აქ იყო ის რეგიონი, სადაც სუფევდა տոլերանտობა. Եվ ես այդ արժեհամակարգով եմ առաջնորդում եւ հարգում եմ, որ մշտապես մեր երկրում միշտ հարգվել է եւ եղել է կրոնական այդ համերաշխությունը եւ փոխադարձ հարգանքը բոլոր կրոնական պատկանելություն ունեցող մարդկանց հանդեպ. და ამ տոլերանտობის გამო არის, რომ მე დღეს ქართულად გელაპარაკებით და თარჯიმანი მჭირდება. Եվ այդ համերաշխության հետևանքն է, որ այսօր ես ձեզ վերացրել եմ խոսում եւ ինձ անհրաժեշտ է թարգմանիչ. მაგრამ ამავე დროს მინდა გითხრათ, რომ საჭირო არის ამ ტოლერანტობასთან ერთად, რომ სახელმწიფო ენა გახდეს ნამდვილი სახელმწიფო ენა. Եվ միաժամանակ ուզում եմ մատնանշել, որ այդ համերաշխության հետ միասին պետական լեզուն պետք է իսկապես դառնա պետական լեզու. ამისი ვალდებულება სახელმწიფოს მხარეს არის და არა თქვენი რამე დანაშაული. Եվ դրա պարտավորությունը պետության առաջ է դրված, այլ ոչ թե քաղաքացիների. სახელმწიფომ უნდა მეტი გააკეთოს, რომ თქვენამდე მოიტანოს სახელმწიფო ენა, რომ თქვენთვის იყოს ღია ყველა ის გზები, რომელიც მიდის ინტეგრაციამდე იმ ხრივ, რომ კონკურსები უნდა იყოს ღია, თქვენ უნდა გქონდეს საშუალება ყველგან უნივერსიტეტში, რომ ჯერ შეხვიდეთ თქვენი ენით და მერე დაეუფლოთ და ამისი უკვე ბევრი საშუალება არსებობს 1+4. Իհարկե ձեզ բոլորի համար պետք է հասանելի լինի պետական լեզվի իմացությունը. Եվ իհարկե մրցութային կարգով պետք է տեղի ունենան բոլոր ուրեմն զբաղվածության խնդիրները եւ միաժամանակ պետք է այն լուրջ ծրագրերը եւ այն լուրջ գործունեությունը, որը պետությունը հստակ իր առջև դրել է, որպեսզի դրանք բոլորը կյանքի կոչվեն, իրագործվեն եւ պետական լեզուն բոլորի համար լինի հասանելի եւ կարողանաք ավելի արագ կերպով ուսումնասիրել եւ յուրացնել.
ჟვანია სკოლა, რომელიც ამზადებს სახელმწიფო კადრებს, მაგრამ კიდევ ბევრი გასაკეთებელი არის და მე ვიქნები სწორედ როგორც პრეზიდენტი ამ კუთხით თქვენი დამცველი, რომ ყველაფერი გაკეთდეს იმისთვის, რომ თქვენთვის სახელმწიფო გზები იყოს ღია. Ჟვანիայի դպրոցը իհարկե հանդիսանում է մեզ մոտ հանդիսանում է ուրեմն պետական լեզվի իմացության համար լավագույն մասնագետներ պատրաստող կրթօջախ, բայց միաժամանակ պետք է լինեն այլ ճանապարհներ, որպեսզի ել ավելի հասանելի եւ ել ավելի մատչելի լինի ձեզ համար պետական լեզվի իմացություն։ და ამითი უკავშირდებით მოქალაქეობის საკითხს, რომელზედაც უკვე იყო აქ ლაპარაკი. Եվ դրա հետ է ամբողջանում եւ դրա հետ է առնչվում բնականաբար քաղաքացիության հարցը եւ քաղաքացի լինելու հարցը լիարժեք։ აქამდე მოქალაქეობა იყო მხოლოდ მინიჭებით და მხოლოდ პრეზიდენტის საბოლოო გადაწყვეტილებით. Մինչև այժմ ուրեմն քաղաքացիություն շնորհելու հարցը հանդիսանում էր նախագահի բարձրացակ ուրեմն առաքելությունը եւ այլ ուրեմն հանձնաժողովներ եւ այլ միջոցներով էր տրվում ուրեմն քաղաքացիությունը շնորհվում։ მე დავიწყე უკვე რამდენიმე წლის წინ, სანამ გავხდებოდი მაჟორიტარი დეპუტატი, მუშაობა ორმაგ მოქალაქეობის კანონზე. Ես մինչև մաժորիտար պատգամավոր դառնալս աշխատել եմ երկքաղաքացիության օրենսդրության վրա։ აქაც შეიძლება ჩემი ფრანგული წარმოშობა, ვიცი რომ მთელ ევროპაში ეს არის მიღებული ფორმა, რომ ორმაგ მოქალაქეობა იყოს თუ არა ოფიციალურად აღიარებული, ყოველ შემთხვევაში ნებადართული და დაშვებული. Ես նույնպես որպես ֆրանսիական արմատներ ունենալով բնականաբար եւ ես նույնպես հասկացել եմ եւ գիտակցել եմ, որ երկքաղաքացիությունը բնականաբար անհրաժեշտ է մենք լինելով այլ երկրի քաղաքացիներ։ ამიტომ ეხლა ამ წელს მივიღეთ კონსტიტუციაში ცვლილებები, რის შედეგადაც აღარ არის აკრძალული საქართველოში ორმაგ მოქალაქეობა. Եվ մենք այդ համանadrության մեջ այս տարի ընդունեցինք այն նորմը, որը չի արգելում միաժամանակ լինել երկու պետության քաղաքացի։ ასევე მივიღეთ კანონი, რომელიც ამას არეგულირებს. და უკვე შესული არის ძალაში კონსტიტუციაც, ახალი ცვლილებები, ეს ნაწილი და არამთლიანად და კანონი. Եվ դրա հետ կապված իհարկե օրենսդրությունը, քաղաքացիության մասին օրենսդրությունը ուժի մեջ մտավ եւ դրա հետ կապված համանadrության մեջ այդ նորմը եւս ուժի մեջ մտավ, որը թույլատրում է երկքաղաքացիությունը։ ამიტომ უკვე დღეიდან შეგიძლიათ შეიტანოთ უკვე არა გამონაკლისის წესით, არამედ ჩვეულებრივი წესით მოქალაქეობის აღდგენაზე შეგიძლიათ შეიტანოთ თქვენი განცხადება. Եվ այսօրվանից դուք իրավունք ունեք քաղաքացիության վերականգնման պահանջով արդեն ներկայացնել համապատասխան հայտ։ მაგრამ ერთი მაგრამი არის. კანონში ჩავწერეთ, რომ იმისთვის რომ აღადგინოს საქართველოს მოქალაქეობა, იმის მერე რაც სხვა ქვეყნის მოქალაქეობა შეიძინა ადამიანმა, უნდა საუბრობდეს ქართულად, ელემენტალური ქართული უნდა ქონდეს და ისტორიის ელემენტალური ცოდნა. Մենք համանadrության մեջ ամրագրեցինք, որ բնականաբար իհարկե կարող եք դիմել քաղաքացիության վերականգնման պահանջով, բայց պետք է որոշակի մակարդակով իմանաք պետական լեզվի իմացությունը, մեր երկրի պատմությունը։ ეს არ არის მაღალი დონის ქართული, მაგრამ ეს არის ის მინიმალური, რაც ამ ქვეყნის მოქალაქემ უნდა იცოდეს და რა ენაზეც უნდა საუბრობდეს. Իհարկե չի ეს պահանջում არის ჩვენი ორმხრივი ურთიერთობა, უნდა იყოს ღია სახელმწიფო თქვენთვის ყველანაირად ხელმისაწვდომი, ახალგაზრდებისთვის ხელმისაწვდომი და მე ყველაფერს გავაკეთებ, რომ რაც შეიძლება მეტი წარმომადგენლები, ახალგაზრდები თქვენი რეგიონებიდან შემოვიდნენ თბილისში უნივერსიტეტში და რაც მთავარი არის სახელმწიფო ინსტიტუტებში, იმიტომ ახლა ქვეყნის მოქალაქე თუ არ მონაწილეობ მთლიანად ამ ქვეყნის სხვადასხვა ინსტიტუტებში, ეს იქნება პარლამენტი, ეს იქნება მთავრობა, ეს იქნება პრეზიდენტის ადმინისტრაცია და პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მეყოლება თქვენი წარმომადგენელი.
Իհարկե չի պահանջվում քաղաքացիություն վերականգնելու համար շատ մեծ բարձր իմացություն, պետք է մինիմալ մակարդակով պետք է իմացվի պետական լեզուն եւ մնացած բոլոր պահանջվող ուրեմն օրենսդրությունը, բայց բնականաբար մենք ձեռնարկում ենք բոլոր քայլերը, մենք կատարում ենք այն անհրաժեշտ աշխատանքը, որպեսզի մեր բնակչությունը, այս տարածաշրջանի բնակչությունը լիարժեքորեն ինտեգրվի պետական բոլոր կառույցներում, ոչ միայն ուրեմն խորհրդարանական, այլ կառավարությունում, նախագահի աշխատակազմում եւ հասանելի լինի այս տարածաշրջանի համար եւս երիտասարդների համար հասանելի լինի բոլոր այն աշխատատեղերը, որոնք որ բնականաբար կան արկա են մեր երկրում։ და მე ვიქნები ასევე თქვენი ელჩი, იმიტომ რომ მე ჩამოვალ ამ რეგიონში, არა მხოლოდ ამ საარჩევნო პერიოდში, მაგრამ ჩამოვალ მერე, როცა ვიქნები არჩეული, იმისთვის რომ უფრო ახლოდან გაგიცნოთ, უფრო ახლოს გავიცნოთ თქვენი პრობლემები აქაური. Ես կլինեմ ձեր դեսպանը եւ ես ընտրվելուց հետո հաճախ կգամ այս տարածաշրջան, իհարկե կայցելեմ եւ ականջալուր կլինեմ եւ կիմանամ այն ձեր խնդիրները, այն ձեր առօրյա խնդիրները, որոնք արկա են եւ ծառացած են այս տարածաշրջանի բնակչության հասցեին։ აქ არის უკვე რაც მე ვიცი და რაც დავინახე, ძალიან არაჩვეულებრივი ტურისტული შესაძლებლობის ადგილები, ეს ტბები, როცა მოდიხარ გზაზე, რომელიც უნდა იყოს უთუოდ განვითარებული. Ես իհարկե այստեղ գալու ժամանակ տեսա այն հրաշք բնությունը, այն գեղեցիկ լճերը, որոնք որ կան այս տարածաշրջանում եւ անհրաժեշտ է դրանց համար զարգացում եւ այլ ավելի ուրեմն գրավիչ դարձնել այս տուրիստական պոտենցիալը, որը որ արկա է այս տարածաշրջանում։ აქ არსებობს არის ძალიან სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, ეკოლოგიურად სუფთა თქვენი მოსავალი. ეს ყველაფერი არის ის, რაც დღევანდელ მსოფლიოში ყველაზე ღირებული არის და რისთვისაც მთელი მსოფლიო იღწვის. Այստեղ արկա է էկոլոգիապես մաքուր միջավայր, էկոլոգիապես մաքուր մթերք, որը որ իհարկե գրավիչ է ամբողջ աշխարհում եւ մեծ պահանջարկ է վայելում էկոլոգիապես մաքուր մթերքը, որը որ արկա է այստեղ։ ეს უნდა იყოს აქედან გატანილი, ამისთვის ვარ მე როგორც თქვენი ელჩი თბილისში, როგორც საზღვარგარეთ, რომ გაეცნონ უფრო კარგად ამ რეგიონს, რომ ეს იყოს ერთ-ერთი ღირსშესანიშნაობა საქართველოს. Այս տարածաշրջանի մթերքը, արտադրանքը պետք է հնարավորություն ստեղծի, որպեսզի դուրս բերվի ոչ միայն Թբիլիսիում, այլ արտասահմանյան երկրներում եւ ավելի շատ արտասահմանը ծանոթանա այս տարածաշրջանի մթերքին, արտադրանքին, որպեսզի ավելի մեծ խթան հանդիսանա ուրեմն տնտեսական զարգացմանը մեր տարածաշրջանում։ და ბოლოს მე ვიქნები თქვენი ელჩი ხელისუფლებასთან, რომ იქიდანაც წამოვიდეს ყველაფერი ის, რაც შეიძლება მოვითხოვოთ ერთად, რადგანაც მე ვარ მხარდაჭერილი უმრავლესობის, ვარ მხარდაჭერილი დღევანდელი მთავრობის და პარლამენტში უმრავლესობის, მე შემიძლია მათთან დიალოგის ჩატარება, მე შეიძლება მათთან მივიტანო თქვენი წუხილი და თქვენი პრობლემა, მე შემიძლია მათთან ვითანამშრომლო და ეს არის მთავარი იმისთვის, რომ ჩვენ მივიღოთ შედეგები. Ես կլինեմ ձեր դեսպանը եւ ձեր բոլոր խնդիրները եւ խնդիրները կբարձրաձայնեմ մեծամասնության մոտ եւ ձեռնամուխ կլինեմ, որպեսզի ձեր բոլոր խնդիրները լուծվեն եւ ձեր բոլոր խնդիրները, որոնք դուք անհանգստացնում են, ուրեմն կյանքի կոչվեն։ და ბოლოს მე ვიქნები თქვენი დამცველი, იმიტომ რომ ახალ კონსტიტუციაში, რომელზედაც ახლა გესაუბრეთ, არსებობს ბევრი ახალი უფლებები, სოციალური ადამიანის უფლებები, გარემოს დაცვის, კულტურის დაცვის და ყველა ამ საკითხებში პრეზიდენტი იქნება არის კომპეტენტური და იქნება კიდევ უფრო კომპეტენტური და კიდევ უფრო აქტიური და მე ვიქნები თქვენი ამ ყველა კუთხით დამცველი. Ես կլինեմ ձեր իրավունքների
պաշտպանը բոլոր հարաբերություններում, բոլոր ոլորտներում, որպեսզի դուք ձեզ այլ ավելի պաշտպանված զգաք եւ այլ ավելի զգաք որպես լիարժեք քաղաքացիներ մեր երկրում։ მაგრამ ეს ყველაფერი იქნება მხოლოდ თუ მექნება თქვენი ნდობა Եվ այս ամենը կյանքի կոչելու համար պետք է ես ստանամ ձեր վստահությունը։ თუ მექნება თქვენი მხარდაჭერა Եթե կլինի ձեր աջակցությունը, და ამიტომ წინასწარ მადლობას გეუბნებით ამ მხარდაჭერისთვის და ამ მიღებისთვის. եւ նախապես իմ շնորհակալությունն եմ հայտնում այս աջակցության եւ աջակցության հնարավորության համար։ მადლობა.